Radio Tavis Plebis Europis Bureau's Redactor Ricard Yozuek is informatiet Sakartolos Twis Evrocapshirtan with the regime Shecherba Gamorits Holiars. Evrocapshir Selchev Maki the Vertalim Chalas Sakartolos, the Ganichles Potentur Nabijabituagan, the Bishes Hepkanon Smirava Mokteba. Cartel Mayor Marusets Ganim Denina had a Ganis Adam Cartolim is a Vera Rosikneba Nori Rusuli Tesla Sadanergis at Samishes Hepsaprangech Sakartol Selchi, Kocha Javashul Social Luk Selchitzers, that's had a promise web Selchistanam de Bobas. Oriata Sosot Hitler Sapros, Sherti Standard Olimeruli Hajapuris Momza, the Bishirabula, but Futures Zed is at Meoret, Orimtelot, Hiprots and Chemtilda, the Exler Dots Dot Hitatriatkin. Sakartvelos shemosaslo turistebistvis chamtelobisa da ubeduri shemtkhovis dazgovis khonda savaldeblo gaxteba rogorc PMG's turizmis eronul administratsiashi utkhres sakitkhze uqebata shorisi komissia mushaobs da mtavrobis shesabamisi dadgenileba 1 imnisande damtketsteba. Მოგესალმებით, ეს საქმიანი საღამოა გადაცემა, რომელშიც ბიზნესზე და ეკონომიკაზე ვსაუბრობ. ჩვენ გამგვადაცემის ავტორები გიორგი თოლორდავა და გიორგი არონია ვართ. დავიწყოთ. Ეს ევროპის დღეა, რომელიც თბილისში ტრადიციულად მასშტაბური ღონისძიებებით აღინიშნება. Ევროპის დღე, რომელიც ყოველწლიურად 9 მაისს აღინიშნება საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის რობერტ შუმანის 1950 წლის დეკლარაციის პატივსაცემად დაწესდა. Სწორედ ამ დეკლარაციიდან იღებს სათავეს ის ორგანიზაცია, რომლის წევრობა საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილის არჩევანია. Ეს ორგანიზაცია მოგხსენებათ ევროკავშირია, რომელმაც გასული წლის ბოლოს საქართველოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიანიჭა. Თუმცა მას შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა. Და ევროკავშირის მაღალ ჩინოსნებს თუ დაუჯერებთ ამჟამად საქართველოს ევროპული კურსიდან გადაუხვია. Აი სწორედ ამ კონტექსში გაავრცელა ევროპის დღის მისალოცი განცხადება დღეს საქართველოში ევროკავშირის ელჩმა. Როგორც პაველ ჰერჩინსკი ამბობს, გაერთიანება სურს, რომ უნიკალური კულტურისა და ტრადიციების მქონე საქართველო ევროკავშირის ნაწილი გახდეს. საქართველო პირველად აღნიშნავს ამ დღეს ევროკავშირის ევროპის კანდიდატის სტატუსით. Ეს მართლაც ისტორიული მოვლენაა ჩვენს საერთო ევროპულ გზაზე. საქართველოსთვის მიზანია ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი გახდეს, ისარგებლოს წევრობის ყველა პრივილეგიით და ასევე იკისროს ამ წევრობიდან გამომდინარე ყველა პასუხისმგებლობა. ამისთვის საქართველომ ევროკავშირის ღირებულებების ძლიერი ერთგულება უნდა გამოავლინოს და საჭირო რეფორმები განახორციელოს. წლის ბოლოს ევროკავშირი გადაწყვეტს, გადადგამს თუ არა საქართველოს შემდეგ ნაბიჯს მისი წევრობისკენ. Ეს შესაძლებლობა არსებობს სწორედ ახლა, არ გაუშვათ ის ხელიდან. Ჩვენი კავშირის კარი საბოლოოდ ფართო დღეა. გელოდებით, ვსურთ, რომ საქართველო თავისი უნიკალური კულტურითა და ტრადიციებით ჩვენი ოჯახის ევროკავშირის ნაწილი გახდეს. დარჩით ევროკავშირის გზაზე და დარწმუნებული იყავით, რომ ჩვენ ამ გზაზე თქვენ გვერდით ვართ. Ასე რომ მოდი აღვნიშნოთ ევროპის დღე და საქართველო ევროკავშირის წევრობას ხელიხელ ჩაკიდებულებმა მივუახლოოთ. Თუ კი დღეს საქართველოში ევროპის დღე აღინიშნება, გუშინდელი ღამე ევროპულად ნამდვილად ვერ ჩაითვლება. გასულ ღამეს უცნობი პირები რამდენიმე მოქალაქეს ფიზიკურად გაუსწორდნენ, რასაც მოქალაქეებთან უცხო ნომრებიდან განხორციელებული სატელეფონო ზარები უსწრებდა წინ, რომელთა დროს უცნობი ადამიანები მოქალაქეებს სიტყვიერ შეურაცხყოფას აღენებდნენ. თბილისში რუსული კანონის მოწინააღმდეგე აქტივისტებსა და ოპოზიციაზე თავდასხმის სერიებსა და ანონიმურ ზარებს სოციალურ ქსელში სამხრეთ კავკასიაში ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი გამოეხმაურა. ტოევო კლარის თქმით, საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობაში მსგავსი ინციდენტები უადგილოა. დღესვე გავრცელდა რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს რედაქტორის რიკარდ იოზვიაკის განცხადებაც. Როგორც ის სოციალურ ქსელში წერს, 8 მაისს ევროკავშირის ელჩებმა კიდევ ერთხელ იმჟელეს საქართველოზე და განიხილეს პოტენციური ნაბიჯები, რომელთაც იმ შემთხვევაში მიიღებენ, თუ პარლამენტი ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს დაამტკიცებს. ჟურნალისტის შეფასებით გამორიცხული არ არის ევროკავშირმა საქართველოს უვიზო რეჟიმით შეურჩენოს. ევროკავშირის ელჩებმა გუშინ კიდევ ერთხელ განიხილეს საქართველო, მათ შორის პოტენციური ზომები უცხოური აგენტების კანონის მიღების შემთხვევაში. ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება არ არის გამორიცხული, ყველაფერი განიხილება. დღევანდელი დღე საზეიმო უნდა იყოს, თუმცა გული მტკივა. ჩვენი ურთიერთობა საერთო ღირებულებებსა და ძლიერ სამოქალაქო საზოგადოებაზე უნდა იყოს დაფუძნებული, სადაც ხალხის მტრების, სიებისა და ანონიმური ზარების ადგილი არ არის. სათხარ საქართველო.
საფრანგეთსა და მონაკოში საქართველოს ელჩი თანამდებობას ტოვებს, როგორც კოჩა ჯავახიშვილი სოციალურ ქსელში წერს, ჩვენი სამშობლოს ევროპული მომავალი ჩვენი წინაპართა ნება და ანდერძია, რომლის აღსრულება მისი შეფასებით უალტერნატივოა. დიპლომატის განცხადებით, პირადად ის მთავრობაში ღიად პრორუს პოლიტიკოსებს არ იცნობს და ესმის, რომ ყველაფერი, რაც ბოლო დროს ხდება, შესაძლოა გარკვეული მიზნით მისაღწევად საჭირო ერთგვარი ტაქტიკა იყოს, მაგრამ თავად ის ამ მიმართულებით საკუთარ როლსა და რესურსს ვეღარ ხედავს. ევროპა არ არის მხოლოდ საზღვრებით გარშემორტყმული სივრცე. ევროპა უპირველესად ღირებულებათა ერთობლიობა, ევროპელობა ამ ღირებულებათა ერთგულება. საქართველო, რომელსაც მე ვემსახურები, არ გახლავთ არც მხოლოდ მთავრობა და არც მხოლოდ ოპოზიცია, არც ერთი და არც მეორე არ აერთიანებს საკუთარ თავში ქვეყნის აწმყოსა და მომავალს. მხოლოდ ხალხი, მისი ისტორია, კულტურა განსაზღვრავს ქვეყნის ისეთ ფუნდამენტალურ მისიას, როგორიცაა მისი სულიერი და კულტურული იდენტობა. ჩვენ წინაპართა ნება და ანდერძია, ჩვენი სამშობლოს ევროპული მომავალი. წარსულისა და მომავლის გააზრებით საქართველო ერთგული დარჩება ევროპული გეზის. მე ამ გეზს ვემსახურები ჩემი მოგზალებული საქმით. ეს არის ჩემი მრწამსიცა და მოქალაქის პოზიციაც. დღემდე მთელი შეგნებით და გულწრფელობით ვემსახურები საქართველოს ევროპულ საქმეს. სხვა არც გეზი მესმის და არც საქმე. ქართულმა ერმა რუსეთისაგან იმდენი ნახა და განიცადა, რომ ქართული მიწა ვეღარასოდეს იქნება ნოყიერი რუსული თესლისა და ნერგისთვის. პირადად მე არავის ვიცნობ ჩემ სირგლივ, არც მთავრობაში და არც დიპლომატებში, ღიად პრორუს მესმის, რომ ეს შეიძლება ერთგვარი ტაქტიკა იყოს გარკვეული მიზნის მისაღწევად. თუმცა მე ვეღარ ხედავ ჩემ როლს და რესურსს ამ მიმართულებით. ევროპისკენ მივდიოდე და ევროპისკენ ვიცავდე თავს. ის გარემო და განწყობა, რომელიც რეინკარნირებული კანონპროექტის გამო ჩვენს მეგობრებთან და უცხოელ პარტნიორებთან ურთიერთობაში შეიქმნა, უკიდურესად ართულებს პირადად ჩემი, როგორც საფრანგეთის რესპუბლიკასა და მონაკოში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩის მისიას. შესაბამისად, უკვე მიმართე ჩემს უშუალო ხელმძღვანელობას თხოვნით, ვადამდე შემიწყდეს დაკავებულ თანამდებობაზე უფლებამოსილება. ასევე გულწრფელად ვიტყვი, რომ პროტესტიცა და კმაყოფილებაც არჩევნებზე უნდა გამოუხატოთ. არ მინდა ჩემი გულწრფელი აზრი პოლიტიკურ დემარშად იქნა საქმული ვინმეს სასარგებლოდ ან ვინმეს საზიანოდ. საქართველოში ბოლო დროს მიმდინარე პროცესებს ჩვენთან საუბრისას გამოიხმაურა საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი და ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენის კავალერი ირაკლი მენაღარიშვილი. დიპლომატის შეფასებით, მანამ სანამ საქართველოს მოქალაქეები საკუთარი ხელისუფლების გადაწყვეტილებებს ღიად აპროტესტებენ, საქართველოს ევროპულ არჩევანს საფრთხე არ ემუქრება. სანამ ქართველი ადამიანი ზატარის თუნდაც მიტინგზე გამოსული იქნება ნებისმიერი კლავზით, ნებისმიერი გადაწყვეტილებას, მათ შორის საკუთარი ხელისუფლების წინააღმდეგეს საქართველოს ამ სტრატეგიას საფრთხე არ ემუქრება. ეს უაწარმოშოზე ფეხი ფეხზე უნდა გადავიდოთ და უსწრებნოთ, რომ მუშაობა და სოციალური ცვლილებაც არის საჭირო. მაგრამ საუბარი იმაზე, რომ შეიძლება გადაიხადოს სავიზო რეჟიმი, საუბარი იმაზე, რომ არა მგონი, არა. თუ თქვენ ფრთხილი ხართ? არა, ფრთხილი უდაოდო არ, მაგრამ მე პირადად მიმაჩნია, რომ ჩვენთვის მთავარია საქართველოს ეს არჩეული კურსი ოდნავაც არ გამრუდდეს. მე ღრმად მწამს, რომ ეს არ მოხდება. საჭირო იყო მაშინ ეს ყველა. ოდით რა ვინც აკეთებს იმას კითხება, რატო მეკითხებით? თუ ვერ ხსნით? ო, თუნდაც ვერ ხო, თუნდაც ვერ ხსნით. საქართველოს სავალუტო რეზერვები იზრდება, როგორც საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული უახლესი სტატისტიკიდან ვიგებთ. მარტში რეზერვების მოცულობა 30 მილიონ 600 000 დოლარით, 4 მილიარდ 750 მილიონ დოლარამდე გაიზარდა. თუმცა მარტში დაფიქსირებული ზრდის მიუხედავად, პირველ კვარტალში საქართველოს სავალუტო რეზერვების მოცულობა 233 მილიონი დოლარით, ანუ 5%-ით შემცირდა. სავალუტო რეზერვების შემცირება სავარაუდოდ საგარეო ვალების მომსახურებით არის განპირობებული, რადგანაც ეროვნული ბანკის სავალუტო რეზერვები სწორედ ის ყულაბა, საიდანაც სახელმწიფო საგარეო ვალების დაფარვას ახერხებს. საქართველოს სავალუტო რეზერვების დაახლოებით 11% კი მოგეხსენებათ ოქროზე მოდის.
ხაჭაპურის ინდექსი შემცირდა 2024 წლის აპრილში ერთი სტანდარტული ემერული ხაჭაპურის მომზადების ღირებულება თვიურ ჭრილში ზედიზედ მეორედ 2.4%-ით შემცირდა და 6 ლარი და 24 თეთრი შეადგინა, მაგრამ კლების მიუხედავად ეს მაჩვენებელი ჯერაც 4%-ით მეტია ვიდრე შარშან დაფიქსირებული შედეგი. აი ესეთის დათვლებით ხაჭაპურის მომზადების ღირებულებამ ყველა დიდ ქალაქში იკლო, მაგრამ თელავში 4%-ით გაიზარდა. აი ესეთი შეფასებით ფასების თვიური კლება ახალი რძის წარმოების სეზონურ ტენდენციას ემთხვევა, რომელიც ტრადიციულად პიკს ივნისსა და ივლისში აღწევს. ფასების შემცირებას ხელი მარტში დაწყებულ დიდ მარხვასაც უკავშირდება, რადგანაც ამ პერიოდში მოგეხსენება რძის პროდუქტებზე მოთხოვნა ცირდება. ახლა კი დროა ტრადიციულად საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავინაცვლოთ. ბოლო სავაჭრო სესია ამერიკული ინდექსებისთვის დიდად სახარბელო არ ყოფილა, რადგანაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფაქტობრივად უძრაობა იყო, თუმცა ამას ნამდვილად ვერ ვიტყვით დღევანდელ სავაჭრო სესიაზე, რომელიც შედარებით უკეთესი შედეგებით გამოირჩევა. როგორც თავად ხედავთ, ამ წუთებისათვის მაგალითად ამერიკის 500 უმსხვილესი კომპანიის საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია 0.30%-ით არის გაზრდილი. Dow Jones-ის ინდუსტრიული ინდექსის შემთხვევაში მატების მაჩვენებელი 0.57%-ია, ხოლო ნასდაკის ინდექსის შემთხვევაში ზრდა 0.20%-ს შეადგენს. ამერიკიდან ევროპასა და აზიაში ვინაცვლებთ. ევროპის შემთხვევაში 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია 0.19%-ით არის გაზრდილი. ერთად შეეხება აზიის რეგიონს, ჩინურმა ფლაგმანურმა ინდექსმა 0.82%-ით იმატა, ხოლო ერთადერთი არასახარბელო შედეგი იაპონიის საფონდო ბირჟას ჰონდა და როგორც თავად ხედავთ, ნიკეი დღის განმავლობაში 0.34%-ით დაეცა. ვინაცვლებთ ენერგეტიკულ ბირჟაზე, სადაც ამ წუთებში გვაქვს მცირედი მატება, 0.5%-ის ფარგლებში არის გაძვირებული ნავთობი და ბრენტის ფასი, როგორც თავად ხედავთ, $83-84 ფარგლებში მერყეობს, WTI-ის ღირებულება კი დაახლოებით $79-ია. თუმცა, ერთვიან პერიოდს თუ დავაკვირდებით, დავინახავთ, რომ ნავთობი რეალურად ლამის 8%-ით არის გაიაფებული. სხვა შორის, გაცილებით უფრო მკვეთრად, 16%-ით არის გაიაფებული რუსული ნავთობი, რომლის ფასიც ახლა უკვე ჩამოვიდა $70-იან ნიშნულზე. ასეთი დაბალი ნიშნული რუსულ ნავთობს უკვე ლამის მთელი კვარტალია არ ჰქონია, როგორც იქნა იგი გაიაფთა, რაც რა თქმა უნდა როგორც საქართველოს მოსახლეობის, აგრეთვე ზოგადად გლობალური ბაზრებისათვის ნამდვილად სასიხარულო და სასიამოვნო სიახლეა. ნავთობის საპირწონედ გაძვირებული არის ბუნებრივი აირი, როგორც ამერიკაში, ასევე ევროპასა და დიდ ბრიტანეთში. აი ევროპის შემთხვევაში მაგალითად მეგავატის საათი ენერგიის ღირებულება 31 ევროს შეადგენს, რაც საშუალოდ ერთ თვეში 13%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. თუ რა გადავინაცვლოთ ოქროზე, მისი ფასიც იზრდება, $2,331 შეადგენს ამ წუთებისათვის უნცია მეტალის ღირებულება, მატება არის 1%, ხოლო ერთლიან პერიოდში მოგეხსენებათ ოქროს 15%-იანი ზრდა აქვს, რაც ნამდვილად საკმაოდ კარგი შედეგია. ოქროდან დროა გადავინაცვლოთ კრიპტოინდუსტრიაზე, რომელიც ამ წუთებში შედარებით გადამწვანებულია, მინდა გითხრათ, 0.5%-ით არის დაახლოებით ინდუსტრიის საერთო შეფასება გაზრდილი, იგი ამჟამად $2,300 მილიარდს შეადგენს. ბიტკოინის ფასი 72.400-ია, ეთერიუმი კი საშუალოდ $3,000-ად ივაჭრება. როგორც თავად ხედავთ, პოზიტიური ტენდენცია გვაქვს, როგორც 24 საათიან, ასევე ერთკვირიან პერიოდში. ამ ყველაფრის ფონზე კაპიტალიზაცია ბიტკოინის $1,129 მილიარდამდე არის გაზრდილი, ეთერიუმის შემთხვევაში კი საბაზრო შეფასება $361 მილიარდს შეადგენს. და ბოლოს, რა თქმა უნდა, ეროვნულ ვალუტასაც უნდა შევეხოთ, რომელიც ბოლო სავაჭრო სესიაზე, რომელიც ბუში შედგა, გაუფასორდა და კურსმა შეადგინა 2.77. ევროს გაცვლითი კურსი 2.88, ხოლო სტერლინგის გაცვლითი კურსი 3.34. აი სწორედ ასეთი ვითარება გვაქვს ამ წუთებში საფონდო ბირჟებზე. ჩვენ კი საქმე ეს აღამოს სხვა მნიშვნელოვანი საკითხებით ვაგრძელებთ. გასულ კვირებზე ომაჰაში, ნებრასკას შტატში, ამერიკის შეერთებულ შტატებში გამართა წლის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფინანსური შეხვედრა. ცხადია, ყველაფერი ეს უკავშირდება ერთ ძალიან დიდ კომპანიას, რომელიც სწორედ ომაჰაში არის დაფუძნებული. საქმე ეხება Berkshire Hathaway-ის, Warren Buffett-ისა და Charlie Munger-ის ერთ-ერთ ყველაზე დიდ საინვესტიციო ჰოლდინგს პლანეტაზე, რომელმაც გამართა თავისი ყოველწლიური შეხვედრა ინვესტორებთან. ეს ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება საერთოდ პლანეტაზე, რომელიც ფინანსებს უკავშირდება, და ცხადია, ის აუცილებლად უნდა მიმოხილოთ საქმიან საღამოში. რამდენიმე წუთში შემოგთავაზებთ Warren Buffett-ის მთავარ გზავნილებს ამ ღონისძიებიდან. ხო, Berkshire Hathaway ცოტა არ იყოს და პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გარიგებების განმხორციელებელი კომპანია, რომელიც, როგორც წესი, სასურველ კომპანიებში არა
წილს ყიდულობს, არამედ მათ პირდაპირ ყიდულობს, რადგანაც ამის შესაძლებლობა და ბაფეტის კომპანიას ნამდვილად აქვს. ყველა შორის კომპანიები, რომლებიც აქტივებს ყიდულობენ, ესეთები არიან საფეხბურთო და მაგალითად სპორტული კომპანიებიც, რომლებიც აქტივებად განიხილავენ მაგალითად ფეხბურთელებს. თუმცა ყოველთვის ყველა ინვესტიცია წარმატებული არ არის, რა თქმა უნდა, ასე არც ბაფეტის ცხოვრებაში არ ყოფილა და არც სპორტულ კარიერაში არ არის და შესაბამისად არსებობს რამდენიმე ისეთი გარიგებაც, რომელსაც შედეგი სპორტული კლუბისთვის არ მოუტანია. აი სწორედ ასეთ გარიგებებზე ისაუბრებს დღეს ირაკლი მოდებაძე, რომელიც წლის და სეზონის ყველაზე წარუმატებელ გარიგებებს გაგვაცნობს. აუცილებლად მიმოიხილავთ გლობალურ ფინანსურ ბაზრებზე არსებულ მდგომარეობას, ცოტას მოგიყვებით რეფინანსირების განაგვაძე, უფრო მეტს მოგიყვებით სოფლიოს უდიდეს კომპანიებზე და მათ სიახლეებზე, მაგრამ პირველ რიგში საქმიანი საღამო უნდა დავიწყოთ ქართული ბიზნესის სიახლეებით. მიკრობანკის ლიცენზიის მიღების შემდეგ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალი პორტფელის 25%-იან ზრდას პროგნოზირებს. როგორც კრისტალის უფროსი აღმასრულებელი ოფიცერი ილია რევია BMG-სთან ამბობს, ორგანიზაცია ეროვნულ ბანკს მიკრობანკის ლიცენზიის მისაღებად ოფიციალური განაცხადით გასული წლის დეკემბერში მიმართა და სტატუსის მიღებას მესამე კვარტალის ბოლოს ვარაუდობს. მას შემდეგ, რაც კრისტალი მიკრობანკის ლიცენზიას მიიღებს, მთავარ აქცენტს კომპანია მიკრო, მცირე და საშუალო მეწარმეების მომსახურებაზე გააკეთებს. ილია რევია შეფასებით, კრისტალი ციფრული არხების ვითარებასაც გეგმავს. სინგაპურის მონეტარული ორგანოს ხელმძღვანელის შეფასებით, საქართველოს შეუძლია რეგიონში ფინტეკ ჰაბის ფუნქცია შეასრულოს. ის აღნიშნავს, რომ საქართველოს ფინანსური ტექნოლოგიების კუთხით დიდი პოტენციალი აქვს, რომლის ასათვისებლად ქვეყანა რამდენიმე მიმართულებით უნდა განვითარდეს, მათ შორის საგადახდო სისტემის კუთხით. საქართველოს ფინტეკ ეკოსისტემის განვითარების მიმართულებით დიდი პოტენციალი აქვს. თქვენ მცირე ზომის ქვეყანა ხართ, რომელიც დიდ ეკონომიკურ შუადერეფანშია განთავსებული და სწორედ ეს მდგომარეობა განსაზღვრავს თქვენს მნიშვნელოვან როლს ფინტექის მიმართულებით. ფიქრობ, საქართველოს ნამდვილად შეუძლია რეგიონში ფინტეკ ჰაბის ფუნქციის შესრულება. თქვენ შეგიძლიათ, რომ ფინტექი არაერთ მიმართულებაში დაინტეგრიროთ, როგორიც ამ მაგალითად ლოგისტიკა, ვაჭრობა და ასევე სერვისები. აგრეთვე საქართველოსში ტექნოლოგიური უნარების მქონე ბევრი ადამიანია. ამასთან ხედავთ, რომ საქართველოს ხელისუფლება საკმაოდ ღიაა, აქტიურად დანერგოს ფინტეკ ტექნოლოგიების სხვადასხვა სექტორში. მოხარული ვარ, რომ მომავალ წელს საქართველო ამ ღონისძიებას უმასპინძლებს. რატომ ეს ფესტივალი ასეთი მნიშვნელოვანი? სწორედ ეს კონფერენცია იყო ერთ-ერთი განამწვადი ფაქტორი, რომელმაც სინგაპურს საშუალება მისცა რეგიონული ჰაბი გამხდარიყო. ეს ფესტივალი ერთ ადგილას უყრის თავს ფინტექის ინდუსტრიაში მომუშავე საზოგადოებას და ერთიანებს ისეთ საკითხებს, როგორიცაა ამ დარგში არსებული სიახლეები, რეგულატორების მიდგომები და აგრეთვე პოლიტიკა. საქართველოში ამ ფესტივალის ჩატარება თქვენს ქვეყანას ფოკუსში მოაქცევს და წარმოაჩენს, როგორც ფინტექის ჰაბს შუადერეფანში. საქართველოში შემოსასვლელად ტურისტებს ჯანმრთელობისა და უბედური შემთხვევების დაზღვევა დასჭირდებათ. როგორც BMG-ს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში უთხრეს საკითხზე, უწყებათ შორისი კომისია მუშაობს და მთავრობის შესაბამისი დადგენილება 1 ივნისამდე დამტკიცდება. თავად ეს პროცესი კი იმ ვალდებულებას უკავშირდება, რომელიც მთავრობას ტურიზმის შესახებ კანონის შესაბამისად და აქვს, მაგრამ კონკრეტულად როდის გაუჩნდებათ ქვეყანაში შემოსვლელ ტურისტებს ახალი ვალდებულება და რა პირობებით, ჯერჯერობით უცნობია. როგორც საკონდიტრო კომპანია სანდომის მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერმა თეკლა თალაკვაძემ BMG-სთან განაცხადა, კომპანია ბაზრისთვის დიაბეტური ხაზის შეთავაზებას გეგმავს, რაც სანდომის სტრატეგიის ნაწილია. რაც შეეხება სააღდგომო პერიოდში არსებულ ტენდენციას, კომპანიაში აღნიშნავენ, რომ იმის მიუხედავად, რომ ბაზარზე პასკის მრავალი არჩევანი არსებობს, მათ შორის ევროპული სტილის პასკები, სანდომის ტრადიციულ პასკაზე მოთხოვნა მაინც ყოველწლიურად იზრდება. წელია ბაზარზე ვართ და ძირითადად ყოველ წელს მანძებდით პასკებს და ყოველ წელს არის მოთხოვნა მზარდი, წარმოებაც მზარდი. საღდგომო პერიოდში არსებულ ტენდენციებსა და გამოწვევებზე BMG-სთან საკონდიტრო ფუსფუსის დამფუძნებელი საუბრობს. ნათია ყუბუსიძის განცხადებით, პასკებზე მოთხოვნა განსაკუთრებით აღდგომის პერიოდში იზრდება, მაგრამ მოთხოვნიდან გამომდინარე, პასკების ცხობა კომპანიას აღდგომის შემდეგ პერიოდშიც უწევს. კომპანიის დამფუძნებელი გამოწვევებზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ ინგრედიენტების დეფიციტის გარდა დიდი გამოწვევა კაფეს გახსნა იყო. გაყიდვების ტენდენცია, რა თქმა უნდა, მაღალი, მით უმეტეს აღდგომის პერიოდში. თუმცა მე აღდგომის იქეთაც მიწევს ხოლმე ცხობა, იმიტომ რომ ფუსფუსელები ითხოვენ ამას. აღდგომის შემდეგ ამ პერიოდის ერთ-ერთი უმთავრესი პროდუქტის პასკის ეკონომიკას BMG-სთან კუკი ბეიქერსის გაყიდვების დეპარტამენტის უფროსი ძაჯამეს. ნია ნინუას შეფასებით, პასკის ბაზარი გაჯერებულია, მაგრამ მიუხედავად ამისა, კუკი ბეიქერსის პასკაზე მოთხოვნა ყოველწლიურად იზრდება, თანაც აღდგომის შემდეგაც.
კასკების გაყიდვა კვლავ აქტუალური არის. რა თქმა უნდა, წინასწარი შეფათებით ჰქონდა. ჩვენ ასევე ვაწოდებთ პროდუქციას ჩვენს კორპორატიულ კლიენტებსაც. წლიდან წლამდე ჩვენი გაყიდვები იზრდება. როგორც დღეს გახდა ცნობილი, ეგრეთ წოდებული რუსული კანონის განხილვა პარლამენტში 13 მაის დილის 9:10-დან განახლდება. აი ამ საკითხის განხილვას თელარა გელანტიას დღევანდელ წერტილში სტუმართან ერთად აპირებს. BMG-ის მთავარი რედაქტორის კითხვებს დღეს კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე უპასუხებს. რატომ არ არის რუსული კანონის ნამდვილი მიზანი გამჭვირვალობა და ირღვევა თუ არა საქართველოს კონსტიტუცია? რა ახსნა აქვს ხელისუფლების მოქმედებებს? სად მიხავს ქვეყანა ბიძინა ივანიშვილს და რას უნდა დაესვას წერტილი 2024 წელს საქართველოში? დღეს საღამოს 10:00-ზე ყოფილი პარლამენტარი კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე წერტილში თელარა გელანტიასთან ერთად. საქართველოს ევროკავშირის ელჩი პაველ ჰერჩინსკი აცხადებს, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის პროექტი სერიოზული გამოწვევა საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. დეტალებს გიყვებით საქმიან საღამოში. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერი მეთიუ მილერი აცხადებს, რომ კანონპროექტთან ერთად წარმოუდგენლად შემაშფოთებელია ქართული ოცნების ლიდერების ანტიდასავლური რიტორიკა. სახალხოდამცველი 8 მაის საღამოს საათებში ცალკეული მოქალაქეების მიმართ გახორცელებულ თავდასხმებს ეხმიანება და ის კიდევ ერთხელ მიუთითებს საფრთხეებზე. მისი თქმით, მნიშვნელოვანია ძალადობა სახელმწიფოს მხრიდან გაეცეს მკაცრი და სათანადო პასუხი. პარლამენტის წევრმა ნინო ტილოსანმა ქონებრივი დეკლარაცია შეავსო, რომლის თანახმადაც გასულ წელს მშობლებმა მას 83000 დოლარი აჩუქეს. ოცნების დეპუტატს მშობლებისგან მიღებული ფულადი საჩუქარი წინაწლების დეკლარაციებში აქვს მითითებული. გასულ უქმეებზე ამერიკის შეერთებული შტატების შტატ ნებრასკას დედაქალაქ ომაჰაში გამართა ფინანსური სამყაროსთვის ერთ-ერთი მთავარი ღონისძიება. ცხადია საუბარი არის Berkshire Hathaway-ის ყოველწლიურ შეხვედრაზე ინვესტორებთან, სადაც Warren Buffett-ი და მისი მენეჯერები გამოდიან სიტყვით და ადამიანების ნებისმიერ კითხვებს პასუხობენ. პარალელურად ამის ერთმანეთზე ძალიან ბევრი ღონისძიება, რათა ის ადამიანები, რომლებიც ფლობენ Berkshire Hathaway-ის აქციებს, ჩავიდნენ ომაჰაში და უბრალოდ გაერთონ, გაისონ ერთმანეთი და მათ ასევე აქვს საშუალება გაიცნონ თავად ლეგენდარული Warren Buffett-იც. ხადია ეს უკვე კონცერტის ანალოგი საინვესტიციო სამყაროსთვის. კი, დაახლოებით ისეთივე რამ არის მასშტაბით, რაც თავის დროზე უცტოკი იყო, პარალელი რომ გავაკეთოთ. ეს არის დღე, როცა მთელი მსოფლიოდან ჩადიან ადამიანები, მათ შორის ჩადიან იმ კომპანიების ხელმძღვანელებიც, რომლებშიც არის Berkshire Hathaway ინვესტირებული. წელს მაგალითად Tim Cook-ი იმყოფებოდა იქ თავისი დელეგაციით, რადგან ყველაზე დიდი აქტივი დღეს ყოფით Berkshire Hathaway-ის პორტფელში არის სწორედ ამერიკული Apple. ეს მნიშვნელოვანი თარიღია იმითაც, რომ Berkshire Hathaway-ს ყავს თავისი გარკვეულწილად სუბკულტურა, რადგან Berkshire Hathaway-ის აქციონერების ძალიან დიდი ნაწილი, უფრო სწორად ფაქტობრივად ყველა Berkshire Hathaway-ის აქციებს ყიდულობს იმისთვის, რომ არასდროს ის არ გაყიდოს. მარტივად შეგვიძლია ვთქვა ეს და დაახლოებით ის რაც დაიწყო Warren Buffett-ით და მისი ოჯახის წევრებით 1960-იან წლებში, მას შემდეგ ეს ადამიანები დღემდე არიან ყველაზე დიდი ინვესტორები, ხოლო თავის დროზე როცა ფაქტობრივად ნული ღირდა ეს აქცია, დღეს ვიცით, რომ ერთი აქცია Berkshire Hathaway-სა იბოჭრება 600000 დოლარზე მეტად, ჯამში კი არის დაახლოებით 1,400,000 აქცია გამოშვებული და ფილოსოფიაც არის განსხვავებული და ეს ღონისძიებაც ამის ერთ-ერთი დასტურია, რადგან Berkshire Hathaway არის კომპანია, რომელიც ინვესტირებს ძალიან გრძელვადიანად, არასდროს არ ტრეიდერობს და მყიდობს ისეთ კომპანიებს, რომლებსაც Warren Buffett-ისა და მისი გუნდის შეფასებით ბაზარი არასათანადო თაფასებს. ნამდვილად Buffett-ის ფილოსოფიაზე ზორიოდეს ეთქვა უნდა ვთქვა, იგი ყოველთვის არის ორიენტირებული ძალიან გრძელვადიან პერიოდზე და Buffett-ს ერთ-ორჯერ ისიც კი ვთქვა, თუ ჯერათ და გგონიათ, რომ ეს კომპანია 50 წლის შემდეგაც ისე კარგად არ იქნება როგორც დღესო, მაშინ იმ კომპანიას უბრალოდ ახლოსაც არ გაეკაროთო და ნუ პრინციპში Terry Berkshire-ის ინვესტიციო ფილოსოფია სწორედ ამ მიდგომაზე დგას და ამ მიდგომამ შესაძლოა Berkshire-ს და Buffett-ს ძალიან დიდი წარმატებაც მოუტანა. დღეისათვის Berkshire-ს შეფასება არის 880 მილიარდი დოლარი დაახლოებით. ეს არის მისი საბაზრო კაპიტალიზაცია და ამაჩვენებლად ის არის სოფლოში მერვე ადგილზე. შესაძლოა Berkshire არის პლანეტაზე ერთადერთი ტოპ 10-ში მყოფი კომპანია, რომელიც საერთოდ არაფერს არ ქმნის და არ აწარმოებს, ისინი უბრალოდ სხვა კომპანიებს ყიდულობენ და შემდეგ მათ მიერ გენერირებულ მოგებას ანაწილებენ ინვესტორებზე. ეს არის მათი ძირითადი საქმიანობა, არანაირი სახის პროდუქტს თუ სერვისს Berkshire ესე პირდაპირი სახით ნამდვილად არ ქმნის, მაგრამ მიუხედავად ამისა, იგი წარმატებას მაინც ნამდვილად აღწევს. აქვე რიცხვებზეც უნდა ვისაუბროთ ორიოდე სიტყვით, თუ როგორი შედეგი აქვს მას დადებული ბოლო რამდენიმე 10 წლეულების განმავლობაში. აი მაგალითად 1964-დან 2023 წლამდე პერიოდს თუ ავიღებ, თიახი ისეთი გრძელვადიანი პერიოდი უნდა ავიღოთ, როდესაც Berkshire-ზე საუბრობთ, ეს არ არის 1 და 2 წლიანი
საინვესტიციო აქტივი ნამდვილად. Თუ ამ პერიოდს ავიღებთ, ნახავთ, რომ FLAG-1-2 S&P 500 ინდექსი, რომელიც მოიცავს ამერიკის 500 უმსხვილეს წამყვან კომპანიას, გაზრდილი არის საშუალოდ 31,000%. ეს მაჩვენებელი არის ძალიან კარგი და შეიძლება ითქვას ფენომენალურიც კი, მაგრამ იგი არაფერია Berkshire-ის აქციების ზრდის შედეგთან შედარებით, რადგანაც მისი აქციების ღირებულება არის გაზრდილი 4,380,000%. Ях ასეთი ზრდაც არსებობს, ანუ 1964-ში რომ ჩაგედოთ Berkshire-ში ინვესტიცია, დღეს 4,300,000%-ით უფრო მაღალი ამონაგები გექნებოდათ, ანუ თქვენს ბეც ნამდვილად არ უჩივლებით. ამ ყველაფერში რა თქმა უნდა უდიდესი წვლილი მიუძღვით როგორც ვორენ ბაფეტს და მის საინვესტიციო მრჩევლებს, ასევე ერთ აწ უკვე გარდაცვლილ ადამიანს, ჩარლი მანგერს, რომელსაც ბაფეტი ბოლო შეხვედრაზეც დიდი სინანულით იხსენებდა და პრინციპში მანგერის გარდაცვალება შეიძლება ითქვას, რომ თელმა საინვესტიციო სამყარომ ნამდვილად იგლოვა, რადგანაც იგი თანამედროვე საინვესტიციო სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და მნიშვნელოვანი პიროვნება იყო. კი, და სწორედ ჩარლი მანგერს ეკუთვნის გარკვეულწილად ეს ფილოსოფია, რომელიც შექმნა Berkshire Hathaway-მ, რაც არის დივერსიფიკაცია, მაგრამ დივერსიფიკაცია ძირითადად ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამიტომაც შეგვიძლია Berkshire Hathaway ერთგვარ საინვესტიციო ფონდადაც კი ჩავთვალოთ, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი კომპანიების, სხვადასხვა სექტორების კომპანიების წილი აქვს მას, რომლის უდიდესი ნაწილი მოდის არც მეტი არც ნაკლები სადაზღვო ბიზნესზე, რომელიც შეიძლება ასე მაინც ამას მიმზიდულ ბიზნესად არ შეიძლება, მაგრამ კი, მაგრამ აგენერებს ყველაზე დიდ შემოსავალს Berkshire-ისთვის, როგორც სადაზღვო ბიზნესი. როგორც დასხიშო აღნიშნე, ყველაზე დიდი პოზიცია Berkshire-ს აქვს გახსნილი Apple-ში, ეს იყო 41% დაახლოებით 2023 წლის ბოლოს, მაგრამ მიმდინარე წლის პირველ კვარტალში დაახლოებით 12-13% გაყიდა Berkshire-მა საკუთარი პოზიციის და ამაზეც ხადია კითხეს კონფერენციაზე Warren Buffett-ს, რაზედაც მან უპასუხა, რომ Berkshire უყიდულობს ბიზნესებს და არა აქციებს, ეს მისი ფილოსოფიის ერთ-ერთი ნაწილია და ამბობს იმასაც, რომ ფუნდამენტურად Apple-ს არანაირი პრობლემა არ აქვს და ანონსებს კიდევაც იმასაც, რომ ძალიან დიდი ალბათობით თუ სოფლიოში რაღაც რადიკალური ცვლილება არ მოხდა წლის ბოლოსთვის, ყველაზე დიდი ჰოლდინგები Berkshire Hathaway-ისთვის კვლავაც იქნება Apple, Coca-Cola და American Express-ი. შეგვიძლია მოусმინოთ თუ რას ამბობს Warren Buffett-ი. არ ვიტყოდი რომ Apple-მა საინვესტიციო მიმზიდველობა დაკარგა, მაგრამ აქციები ნამდვილად გავყიდეთ, მაგრამ დიდი ალბათობით შემიძლია ვთქვა, რომ წლის ბოლოსთვის Apple-ის აქციები კვლავაც ყველაზე დიდი აქტივი იქნება ჩვენს პორტფელში. საინტერესო ისაა, რომ ჩარლი და მე კომპანიის აქციებს პირველ რიგში ვუყურებთ როგორც კომპანიებს. ბაზარზე შესანიშნავი კომპანიების ყიდვა შეგვიძლია, მაგრამ ყველას ცხადია ვერ ვიყიდით. Coca-Cola-ს, American Express-ს და Apple-ს რომ ვუყურებთ, ბიზნესებს ვხედავთ. ცხადია, ისინი ერთმანეთისგან ბევრი მიმართულებით განსხვავდება, მაგრამ თავარი ისაა, რომ ჩვენ ბიზნესებს ვყიდულობთ და არ გვაქვს სურვილი ბაზრის ქცევა ვიწინასწარმეტყველოთ ან აქციების ავაჭრო შევიძინოთ. ბევრი წლის განმავლობაში, როგორც იცით, არასწორად ვიქცეოდი. აქციების ბაზარმა ძალიან ადრე გამიტაცა და დროს არ ვკარგავდი, რადგან წიგნებს კითხულობდი, მაგრამ ბოლოს გონიერ ინვესტორს მივაგენი, სადაც მარტივად იყო წარმოჩენილი ჭეშმარიტება. თუ უყურებთ აქციებს როგორც კომპანიებს და ბაზარს აღიქვამთ როგორც მოვლენას, რომელიც კი არ გასწავლით არამედ გემსახურებათ, დროთა განმავლობაში იმაზე კარგ შედეგს მიიღებთ, ვიდრე ადამიანებს რომ მოусმინოთ. იმ დროს ამოსაზრებამ ჩემზე დიდი გავლენა მოახდინა და მას შემდეგ ამ სტრატეგიას მივყვებოდით. ჩვენს ხელთ არსებული თავისუფალი კაპიტალის ზრდასთან ერთად ცხადია რაღაცები შეიცვალა, მაგრამ თავარი პრინციპი ისაა, რომელიც ბენ გრემმა ამ წიგნში აღწერა. გონიერმა ინვესტორმა მასწავლა, როგორ გამომეყენებინა ცოდნა უკეთესად, ხოლო ჩარლი ამ ხრივ კიდევ უფრო მეტად დამეხმარა. ამიტომაც ვფლობთ American Express-ის, Coca-Cola-სა და Apple-ის აქციებს. ისინი ერთმანეთზე უკეთესი ბიზნესები არიან. თუ რამე გასაოცარი არ მოხდა ამ კომპანიების მეწილეებად მომავალშიც დავრჩებით, თუმცა ამ ეტაპზე ნაღდი ფულის პოზიციის გამყარება კარგ გადაწყვეტილებად მიმაჩნია. კიდევ ერთი თემა, რომელზედაც Warren Buffett-მა ისაუბრა მიმდინარე წლის კონფერენციაზე, უკავშირდება არც მეტი არც ნაკლები გადასახადებს. Warren Buffett-მა თქვა, რომ 2023 წელს Berkshire Hathaway-მ გადაიხადა $5 მილიარდი ფედერალური გადასახადების სახით და ამბობს, რომ ეს ლეგიტიმურია, რადგან ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა, როგორც თავად ამბობს, არის გარკვეულწილად მეწილე ყველა კომპანიისა, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში არის დაფუძნებული, მაგრამ ის წილს იღებს უშუალოდ შემოსავლიდან და არა კომპანიის აქტივებიდან. აქტივებს საფლავს, მაგრამ ფლობს შემოსავლის წილს. და ამასთან ერთა ძალიან საინტერესო დეტალს ამბობს. ის ამბობს, რომ ამერიკა მისცა მის კომპანიას და მის აქციონერებს გამდიდრების საშუალება და ამიტომაც ის თავს ვალდებულად თვლის, რომ დააბრუნოს მისი შემოსავლის გარკვეული ნაწილი ყოველთვის გადასახადების სახით ფედერალურ თავრობას. თუმცა ამასთან ამბობს იმასაც, რომ ასე რომ მოიქცეს 800 უმსხვილესი ამერიკული კომპანიაც, რომელთა დიდი ნაწილი ვიცი ჩვენ, რომ გადასახადებს უბრალოდ არ იხდის, რადგან გარკვეული სქემები არის, რომელთა საშუალებით სრულიად ლეგალურად შეუძლიათ ამ კომპანიებს, რომ გადასახადების სახით აბსოლუტურად $0 გადაიხადონ, მაგრამ Warren Buffett-ი ამბობს, რომ
ასე რომ არ მოიხსენეს კომპანიები, მაშინ შეიძლება შეიქმნას ისეთი სისტემა, რომლითაც არც ერთ ამერიკელ მოქალაქეს არ დაშჭირდება არც ერთი ცენტის გადახდა ფედერალური გადასახადების სახით. მოისმინოთ, რას ფიქრობს უორენ ბაფეტი. Almost everybody I know. Титкмис ყველა, ვისაც ვიცნობ, იმაზე დიდ ყურადღებას უთმობს სახელმწიფო გადასახადების გადახდის საკითხს, ვიდრე საჭიროა. ბერკშირში გადასახადების გადახდის პრობლემა არ გვაქვს. ჩვენი ფედერალური განაკვეთი 31%-ია, მაგრამ არც თუ ისე დიდი ხნის წინ განაკვეთი 95%-ით და 52%-ითაც იყო განსაზღვრული. ფედერალური მთავრობა ჩვენი ბიზნესის შემოსავლის ნაწილს ფლობს. ისინი აქტივებს არ აკონტროლებენ, მაგრამ შემოსავლის ნაწილს კი და შეუძლიათ საკუთარი წილი ნებისმიერ წელს გაზარდონ. დღეს განაკვეთი 31%-ია და ქვეყანაში არსებულ ფისკალურ პოლიტიკას თუ გავითვალისწინებთ, გადასახადები სავარაუდოდ გაიზრდება და თუ სახელმწიფო სურს ჩემი თქვენიან ბერკშირის შემოსავლის უფრო დიდი ნაწილი მიიღოს, ეს მას შეუძლია. ერთ დღეს სახელმწიფომ შეიძლება გადაწყვიტოს, რომ ფისკალური დეფიციტი ამხელა არ უნდა იყოს, მაგრამ დანახარჯის შემცირება შეიძლება მიზანშეწონილი არ იყოს, ანუ გადასახადების გადახდა იქნება საჭირო. ჩვენ სამ გადასახადებს გადავიხდით და იმედი გვაქვს, რომ ბერკშირი ფედერალურ საშემოსავლო გადასახადს ყოველთვის გადაიხდის, რადგან ქვეყანა ჩვენს აქციონერებს ძალიან დაეხმარა. ბერკშირს ძალიან გაუმართლდა ამერიკაში რომ დასაქმდა. შარშან ამერიკის მთავრობას 5 მილიარდიანი ჩეკი გავუგზავნეთ და თუ 800 სხვა კომპანიაც ასე მოიქცევა, ფედერალური გადასახადების გადახდა ამერიკაში აღარავის დასჭირდება. კიდევ ერთი კითხვა, რომელიც უორენ ბაფეტს დაუსვეს, უკავშირდება და არც მეტი არც ნაკლები ჩინეთს, ქვეყანა, სადაც გარკვეულწილად ინვესტირებული არის ბერკშირ ჰეთავეიც დღეს. მაგრამ უპასუხა უორენ ბაფეტმა ის, რომ მაინცამაინც დიდად, ანუ კატასტროფულად არ გაიზრდება მისი პოზიცია საერთოდ არ მხოლოდ ჩინეთში, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების გარეთ, რადგან ბერკშირ ჰეთავეი პირველ რიგში არის ამერიკული კომპანია, რომელიც ამერიკაში ინვესტირებს და ამას უორენ ბაფეტი ხსნის იმით, რომ ის ძალიან კარგად იცნობს ამერიკის ეკონომიკას და ძალიან ცუდად, ნუ შედარებით ცუდად იცნობს სხვა ქვეყნების ეკონომიკას. ამერიკასაც ხარია გავლენა, რომელიც უორენ ბაფეტს აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ვერ შეიძლება იმ გავლენას, რომელიც მას შეიძლება ნებისმიერ ადგილზე ჰქონდეს დედამიწაზე, მათ შორის მაგალითად კანადაში, მიუხედავად იმისა, რომ გრეგ ეიბელი, ადამიანი, რომელიც უორენ ბაფეტს მისი გარდაცვალების შემდეგ შეცვლის, არის სწორედ კანადელი. ხარია ისაუბრა უორენ ბაფეტმა BYD-ზეც, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი პოზიცია საერთოდ ჰოლდინგზე და ეს გარიგება თავის დროზე მოითხოვა ჩარლი მანგერმა, ეს მისი დაჟინებული მოთხოვნით შედგა და ამ თემაზეც ისაუბრა უორენ ბაფეტმა. მოისმინოთ, თუ როგორ იხსენებს ის ჩარლი მანგერის ამ დაჟინებულ თხოვნას. Our primary investments. ჩვენი ძირითადი ინვესტიციები ყოველთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში იქნება კონცენტრირებული. American Express-ი გლობალური კომპანიაა, ხოლო Coca-Cola-სავით გლობალურად სავარაუდოდ არც ერთი კომპანია არ ოპერირებს. Coca-Cola-მ სოფლიო 170-მდე ქვეყნის საყვარელი გამაგრილებელი სასმელია. ამ კომპანიების მიმართ მიღებლობის მაჩვენებელი უბრალოდ უალტერნატივოა. ჩინურ BYD-ში და რამდენიმე იაპონურ კომპანიაში ინვესტირება, რაც რამდენიმე წლის წინ გადავწყვიტეთ, ძალიან მიმზიდველი ინიციატივები იყო, რომლებიც მაქსიმალურად მალე შევიძინეთ. თუმცა სამომავლოდ ამერიკის შეერთებული შტატების გარეთ ბევრ ინვესტიციას არ განვახორციელებთ, რადგან ამერიკის ეკონომიკაში ძალიან კარგად ვერ ყვევით. ამავეს ვერ ვიტყვით სხვა ქვეყნებს და კულტურებზე და სიმართლე ითქვას, ეს არც მჭირდება, რადგან მცირე ზომის ეკონომიკის მქონე ქვეყანაში არ ვცხოვრობთ. ამერიკელები, რომლებიც მოსახლეობის 9% წარმოადგენენ, სოფლიო სიმდიდრის 20% ფლობენ და ეს ყველაფერი მოკლე დროში მოხდა. ამგვარად ამერიკაზე ორიენტირებულ კომპანიად ურჩებით და თუ დიდ შესყიდვას განვახორციელებთ, ის სავარაუდოდ ამერიკაში იქნება. მთელი ამ წლების განმავლობაში ჩარლი მხოლოდ ორჯერ მითხრა, რომ კომპანიის აქციები აუცილებლად უნდა გვეყიდა. ერთ-ერთი მათგანი BYD იყო, მეორე კი Costco. ჩარლის პროგნოზი ორივე შემთხვევაში გამართლდა. Berkshire Hathaway საინვესტიციო სტრატეგია ყოველთვის ვიცით, რომ ტექნოლოგიების და ინოვაციების მიმართ არის ცოტა არ იყოს და სკეპტიკური, რადგანაც ბაფეტს და მანგერსაც უყვარდათ, ასე ვთქვათ, ყოველთვის გამოცდილი ისეთი ბიზნესები, რომლებიც შემოსავალს ნებისმიერ ქარსა თუ აბდარში აგენერირებენ. Coca-Cola-ს მსგავსი, McDonald's-ს მსგავსი, American Express-ის მსგავსი და მოკლედ სადაზღვეო კომპანიები და სწორედ ისეთი ბიზნესები, რომლებიც ნებისმიერ დროს ყოველთვის შემოსავალს დაწერენ. მაგრამ თანამედროვე ტექნოლოგიების გარეშე წინ ვერ წავალთ და ამას ისიც ხატყობს, რომ ბერკშირის ყველაზე დიდი ინვესტიცია Apple-ში არის ჩადებული ტექნოლოგიურ კომპანიაში. სხვათაშორის ტექნოლოგიებზე საუბარს ვერ გავექცეოდით ვერსად და ამ შეხვედრაზე, რა თქმა უნდა, ბაფეტს დაუსვეს შეკითხვა ყველაზე მნიშვნელოვანი ტექნოლოგიის შესახებ, რომელიც არის ხელოვნური ინტელექტი, რომელიც დღეს ყველა ინვესტორს, მეწარმეს, ანტრეპრენიორს, აღმასრულებელს თუ ზოგადად ვინმეს ჭკუა თუ მოეკითხება, ყველას პირზე აკერია, მაგრამ ბაფეტმა ცოტა არ იყოს და უცნაური რამ თქვა. მან თქვა, რომ მას AI-ის შესახებ არაფერი არ ესმის და AI-ს უბრალოდ არ იცნობს.
Ну, ეს განცხადება პრინციპში მოსალოდნელი იყო ბაფეტის მხრიდან, ის კონსერვატიულად მიყვება ამ მეთოდსაც, მაგრამ მე პირადად არწმუნებელი ვარ, რომ თუ კი ბერქშირში ამოიცნობენ ისეთ კომპანიებს, რომელთაც AI-ის მიმართულებით დიდი პოტენციალი აქვს, მათში ალბათ ინვესტიციას ჩადებენ კიდეც. სხვა შორის, ბაფეტმა დაახლოებით იგივე სკეპტიკურობა გამოიჩინა თავის დროზე ბიტკოინის მიმართაც და ისიც კითხვა, რომ პლანეტაზე რაც კი ბიტკოინი არის, ყველა ერთად რომ მომცეთ $25, მადლობას გეტყვით და არავიღებ, რადგანაც ბიტკოინი უბრალოდ არაფერს არ ქმნის და შემოსავალს არ აგენერირებს, შესაბამისად ის არაფერში არ მჭirdებაო. ესეთი ადამიანი არის ბაფეტი და იგი კვლავ ჯიუტად მიყვება თავის გამოცდილ და როგორც ჩანს სწორ საინვესტიციო სტრატეგიას. კი, ამ გამოსვლაში ტრანსფორმაციული ძალი შეადარა ხელოვნური ინტელექტი ბირთვულ ენერგიას, ბირთვულ ბომს თავის დროზე, რომელიც შეიქმნა და თქვა, რომ შეუძლია მას ისეთივე ცუდი შედეგი მოახდინოს დედამიწაზე, როგორიც სწორედ ამას, მაგრამ ხადია შეიძლება კარგი შედეგებიც იყოს, მაგრამ ძირითადად ცუდ შედეგებს საუბრობ და აღნიშნა, რომ საკუთარი deepfake ვიდეო ნახა, რომელიც უბრალოდ იმდენად რეალური იყო, რომ შემაშფოთებელი იყო და დიდწილად მისი ხელოვნური ინტელექტის მიმართ პოზიცია სწორედ ამ ვიდეოთი არის განპირობებული. ნახოთ თუ რას ამბობს, ნახოთ და მოვისმინოთ თუ რას ამბობს ბერქშირ ჰეთავეის თავმჯდომარე ხელოვნური ინტელექტის შესახებ. I don't know anything about AI. ხელოვნური ინტელექტის შესახებ არაფერი ვიცი, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ მის არსებობას ან მნიშვნელობას უარ ვყოფ. გასულ წელს თქვი, რომ ბირთვული იარაღის შექმნით ჯინი გამოვა თავისუფლეთ და ეს ჯინი ბოლო დროს საშინლად იქცევა და მე პირადად ძალიან მაშინებს, რადგან არ ვიცით ის ბოთლში როგორ უნდა დავაბრუნოთ. ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებითაც ასეთი მდგომარეობაა, რადგან ჯინი ნაწილობრივ გამოვა თავისუფლეთ. ეს ტექნოლოგია ვიღაცამ მაინც უნდა განავითაროს და შეიძლება ვთქვათ, უკეთესი იქნებოდა ის, რომ არასდროს არ გვენახა, მაგრამ შეიძლება ვთქვათ ისიც, რომ ეს ჯინი საოცარ საქმეებს ააკეთებს. მე არ ვარ ადამიანი, რომელსაც ამის შეფასება შეუძლია. ლე ისევე როგორც არ ვიყავი ადამიანი, რომელსაც მეორე მსოფლიო ომის დროს სიტყვა ეთქმოდა. 20000-იანი ტონიანი ბომბის გამოყენება სწორი იყო თუ არა. თუმცა იმ დროს იყო აინშტაინი, რომელმაც თქვა, რომ ბომბის დეტონაციის შემდეგ შესაძლებელი იყო სამყაროს არსებობა შეეწყვიტა. იმ დროს გადაწყვიტეთ, ჯინი გამოგვეთავისუფლებინა. ახლა ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებით მსგავსი ვითარებაა. ერთი რასაც ვიტყვი ისაა, რომ ცოტა ხნის წინ ვიდეო ნახე, რომელშიც ადამიანი იყო გამოსახული, რომელიც მგავდა, ჩემსავით საუბრობდა და ჩემსავით ეცვა. ის იმდენად რეალური იყო, რომ ჩემი ცოლი და შვილები განსხვავებას ვერ შეამჩნევდნენ. ერთადერთი განსხვავება ის იყო, რომ გამოსახულება ისეთ რამეს ამბობდა, რასაც მე არასდროს ვიტყოდი. ხელოვნური ინტელექტით ადამიანების შეცდომა შეყვანის მასშტაბი უბრალოდ უკიდეგანოა. წარმოიდგინეთ, რომ ჩემი ვიდეო ვრცელდება, რომელშიც ვამბობ, რომ $50,000 მჭირდება. თაღლითობა ამერიკაში ყოველთვის იყო და ხელოვნური ინტელექტს დადებითი პერსპექტივაც აქვს, მაგრამ ამ ხრივ რჩევის მიცემა არ შემიძლია. ამ ტექნოლოგიას უზარმაზარი პოტენციალი აქვს, როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი მიმართულებით. სადაც ამდენი ვისაუბრეთ ფინანსებზე და ინვესტიციებზე, ბარემ გადავიდეთ ჩვენს ერთ-ერთ საყვარელ რუბრიკაზე და ვთქვათ, თუ რა მოხდა დღეს მსოფლიოში. დავიწყოთ ამბისხრობა ინგლისის ცენტრალური ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომით, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება, რომ უცვლელად დატოვოს რეფინანსირების განაკვეთი 5.25%-იან ნიშნულზე. გაერთიანებული სამეფოს მთავარი ფინანსური მარეგულირებლის მხრიდან ამგვარი გადაწყვეტილება მოულოდნელი არ არის, რადგან ყველა ცენტრალური ბანკი ევროპის და ამერიკის მასშტაბით იღებს ამგვარ გადაწყვეტილებას სუბცირი ამ ეტაპზე, რადგან ჯერჯერობით სრულად არ არის დაძლეული ინფლაცია, მთავარი პრობლემა და მთავარი მდგენელი, რომელიც როგორც წესი განაპირობებს რეფინანსირების განაკვეთს ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში. ინგლისიდან დრო გადავინაცვლოთ ამერიკაში, სადაც არანაკლებ მნიშვნელოვანი მოვლენა მიმდინარეობს და ეს მოვლენა უკავშირდება ჩინურ სოციალურ ქსელ TikTok-ს და მის ფლობელ კომპანია ByteDance, რომელმაც ფედერალურ სასამართლოში ოფიციალურად შეიტანა სარჩელი ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის წინააღმდეგ. ეს ხშირად ნამდვილად არ გვესმის მსგავსი მასშტაბის სასამართლო დავა, მაგრამ იგი ახლა უკვე ოფიციალურად დაიწყო, რადგანაც ზუსტად კვირა ნახევრის წინ ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ, ჯერ იყო კონგრესმა და შემდეგ უკვე პრეზიდენტმა, ხელი მოაწერა კანონს უკვე, რომლის მიხედვითაც ფაქტობრივად ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით TikTok-ის გამოყენება აიკრძალა. მართალი იგი მყისიერად არამოქმედებულა, მაგრამ კომპანიას მიეცა რამდენიმე თვიანი პერიოდი იმისათვის, რომ TikTok-ი გაყიდოს ამერიკულ მფლობელზე, ან იგი უბრალოდ აიკრძალება და შესაბამისად ქვეყანაში მას ვეღარავინ ვეღარ გამოიყენებს. TikTok-ში და ByteDance-ში ამბობენ, რომ ეს აკრძალვა არისო აბსოლუტურად უსამართლო. ისინი იმასაც ამბობენ, რომ რეალურად ამითი ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა შურს იძიებს ჩინეთის მთავრობაზე და ამაში უბრალოდ შვაში ჩვენი კომპანია იჭრიტება და ეს არ არისო მისაღები, მაგრამ ამერიკასაც აქვს თავისი არგუმენტები და ეს არგუმენტები არის საკმაოდ მრავალფეროვანი და მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი არის ის, რომ მონაცემთა ცენტრები, რომლებიც ეკუთვნის TikTok-ს, არის განთავსებული ჩინეთში და ჩინეთის მთავრობას თუ კი ექნება მისური, რომ ეს მონაცემები მოითხოვოს და გამოიწვიოს, ნებისმიერ წამს
კომპანიამ ეს მონაცემები უნდა გასცეს ჩინეთის მართალ კომუნისტურ მთავრობაზე, რაც მონაცემთა დაცვის კუთხით არის უბრალოდ კოლოსალური რისკი. გარდა ამისა, საარჩევნო წელი გვაქვს მოახლოებული. ამ დროს, რა თქმა უნდა, TikTok-ი არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და მოთხოვნადი სოციალური ქსელი ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით, რომელსაც ქვეყნის მოსახლეობის ნახევარი იყენებს. შესაბამისად, არსებობს იმის რისკი, რომ მოქალაქეებმა მიიღონ манипулируемые, а საერთოდაც რო ინფორმაცია სწორედ ამ სოციალური ქსელის მეშვეობით, რაც არის, ну, რა თქმა უნდა, ის რისკი, რის გამოც ამერიკის თავრობა მას ცოტა არ იყოს და უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო და ქვეყნის მასშტაბით TikTok-ის გამოყენება აკრძალა. იმ დროს, როცა პრობლემები აქვს TikTok-ს ამერიკის შეერთებულ შტატებში, გარკვეულწილად ძალიან საინტერესო სიახლე ვრცელდება ჩინეთიდან ამერიკულ სოციალურ ქსელთან დაკავშირებით. საუბარი არის WhatsApp-ზე, რომელიც მოიხსენებათ, ჩინეთში არის აკრძალული 2017 წლიდან, ისევე როგორც სხვა დასავლური აპლიკაციების ძალიან დიდი ნაწილი ფაქტობრივად ყველა, რადგან ჩინეთში მოქმედებს ჩინეთის დიდი ციფრული კედელი. ეს არის ტექნოლოგიური კედელი, ცხადია, ფიზიკური კედელი არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთში დიდი ფიზიკური კედელიც არის, მაგრამ მოკლედ ეს არის კედელი, რომლითაც უბრალოდ ვერ შეგაქ ინტერნეტში, ცალკე ინტერნეტი აქვს ჩინეთს ძალიან მარტივად, რომ ვთქვა, რომელსაც აკონტროლებს თავად ჩინეთი. აქედან გამომდინარე, ჯერ კიდევ 2017 წელს გაამკაცრა სი ძინპინმა ეს პოლიტიკა ტექნოლოგიური კომპანიების მიმართ და მას შემდეგ WhatsApp-ის გამოყენება ეს ოფიციალურად არ შეიძლება. ხადია, ადამიანები მაინც იყენებენ მას WhatsApp-ს, რადგან ინტერნეტის აკრძალვა უბრალოდ შეუძლებელია, მაგრამ VPN-ების საშუალებით, მაგრამ ახლა გავრცელდა ინფორმაცია, რომ რამდენიმე მილიონი ადამიანი, რომელიც WhatsApp-ს იყენებს ამ ქვეყანაში, შეძლებს უბრალოდ კი არ შეძლებს ბოლო ორი კვირის განმავლობაში შეძლო VPN-ის გარეშე WhatsApp-ის გამოყენება, რაც თავისი არც და არის გარკვეულწილად გაუგებარი, რადგან ეტყობა რაღაცა გლიჩთან, ანუ რაღაცა ხარვესთან გვაქვს საქმე უშუალოდ დიდი ციფრული კედლის ფუნქციონირებაში. WhatsApp-ზე ვთქვათ ის, რომ თუ რამდენი მილიონი ადამიანი იყენებს, მილიარდზე მეტი იყენებს WeChat-ს, რომელიც იდენტურ სერვისს ავლებს ჩინელებს, როგორცაც WhatsApp-ს, პლუს დამატებით კიდევ მილიონ სხვა სერვისს, საბანკო გადარიცხვებს და ასე შემდეგ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჩინური კომპანიის Tencent-ის ერთ-ერთი მთავარი პროდუქტი, ეგრეთ წოდებული SuperApp-ი, რომელიც როგორც წესი SuperApp-ზე საუბრისას ერთ-ერთ ყველაზე კარგ ბიზნეს მაგალითად გამოდგება ხოლმე. ანუ Tencent-ი თუ არის ჩინეთში ყველაზე წარმატებული კომპანია, იაპონიაში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კომპანია უდავოდ არის Toyota, რომლის შესახებაც ახლა უნდა ვისაუბრო, თუმცა ამჯერად დღისრიცხვის ფორმატში. იაპონური ავტომწარმოებელი გიგანტის Toyota-ს მოგება 100%-ით გაიზარდა, რაც ჩვენი დღევანდელი დღის რიცხვია. კომპანიის წლიური ანგარიშიდან ირკვევა, რომ Toyota-მ 32 მილიარდი დოლარის წმინდა მოგების მიღება შეძლო, რაც წინა წელთან შედარებით გაორმაგებული მაჩვენებელია. დაახლოებით 21%-ით არის გაზრდილი შეხვედრის წლიური შემოსავალი და ის 290 მილიარდ დოლარს შეადგენს, რაც აგრეთვე აღემატება ანალიტიკოსების მიერ პროგნოზირებულ მაჩვენებელს. საერთო ჯამში 1 წელიწად ჩი კომპანიამ 9.400.000 ერთეული ავტომობილის გაყიდვა შეძლო, რაც აგრეთვე ამავდროულად არის მსოფლიო რეკორდი. განსაკუთრებით მაღალი მოთხოვნა Toyota-ს ჰიბრიდულ ავტომობილებზე ფიქსირდება, რადგან ამ ტექნოლოგიაში იაპონურ კომპანიას ბადალი უბრალოდ არ ყავს. საერთაშორისო სიახლეების მიმოხილვის შემდეგ საქმიან საღამოს ჩვენი სპორტული რუბრიკით ვაგრძელებთ. საფხული და ზამთარი ფეხბურთში სატრანსფერო ფანჯარას უკავშირდება, ანუ პერიოდს, როცა გუნდები გაძლიერებას ან სახელფასო ბიუჯეტის გამოთავისუფლებას ცდილობენ. თუმცა საკმაოდ ხშირად ხდება ისე, რომ კლუბების მიერ გადადგმული ნაბიჯები და ფეხბურთელების მიმართ გაცემული ავანსი არ მართლდება, რაც გუნდებს წამგებიან პოზიციაში აყენებს, თანაც ხშირად პირდაპირი გაგებითაც. მაშ მიმდინარე წლის რომელმა ტრანსფერებმა არ გაამართლა და რომელმა გუნდებმა იზარალეს ყველაზე მეტად? BMG სპორტისა და კულტურის ჟურნალისტი ირაკლი მოდებაძე გვიერთდება ახლა საქმიანის აღმოს პირდაპირ ეთერში და ამ თემაზე სწორედ ის მოგუყვება. ირაკლი, სალამი. აბა გისმენთ, ვინ მოხვდა რეიტინგში? მოგესალმებით, მივესალმები საქმიანის აღამოს მაყურებელს. არის შემთხვევები, როცა საფეხბურთო კლუბები მთელ კამპანიას და სტრატეგიებს წერენ სატრანსფერო ფანჯარაზე აქტიურობასთან დაკავშირებით, იმისათვის, რომ გაძლიერდნენ. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ სპორტში ყველაფერი ხდება და არც ისე იშვიათია წარუმატებელი სატრანსფერო კამპანიები, როცა ათეულობით თუ ასეულობით მილიონი ევროს იხდიან გუნდები და შემდეგ თანხის საპირწონე მომსახურებას ვერ იღებენ. ამას მოყვება ჩაგდებული ტურნირები და შესაბამისად დიდი ფინანსური დანაკარგებიც. ყველაზე წარუმატებელი ანაც ცუდი ტრანსფერების შეფასება ფეხბურთელში გადახდილი თანხისა და მის მიერ ნაჩვენები თამაშის შესაბამისობაში მოყვანით ხდება. შეიძლება ითქვას, რომ მოთამაშეებში გადახდილი დიდი თანხები მათთვის ერთგვარი წნეხიცაა, რადგან სათანადო დონის ვერჩვენების შემთხვევაში მათი კარიერა რადიკალურად უარესობისკენ იცვლება. რადგანაც მიმდინარე სეზონი უკვე დასასრულს მიუახლოვდა, მინდა სწორედ ასეთი ხუთ წარუმატებელ საფეხბურთო ტრანსფერზე მოგიყვეთ, რომელმაც საერთოდ ვერ გაამართლა.
მეხუთე ადგილზეა Mason Mount-ი 64.2 მილიონი ევროთი ტრანსფერი განხორციელდა Chelsea-დან Manchester United-ში. ინგლისელს რეგრესი ჯერ კიდევ Chelsea-ში დაეწყო, თუმცა ამის მიუხედავად ზედმეტსახელი ახალი Lampard-ი მაინც არ მოშორებია. Manchester United-ში გადასვლისას გუნდის მთავარმა მწვრთნელმა Erik ten Hag-მა განაცხადა, რომ გუნდს მისი ხელში ჩაცაგდება დიდი ბრძოლების გადატანა მოუწია, რითაც გულშემატკივარს ძველი Mount-ის დაბრუნების იმედი გაუჩინა. Ten Hag იმასაც ამბობდა, რომ ინგლისელისთვის განსაკუთრებული ტაქტიკები ქონდა შემუშავებული და ნახევარდაცვის რგოლს მისი რგლი ვააგებდა, თუმცა მოლოდინები არც ერთი მიმართულებით არ გამართდა. კი იყო ტრამვის გამო გამოტოვებული პერიოდი, თუმცა შემოდგომაზე როცა სათამაშოდ რომ მიეცა, მას ნული შედეგიანი ხმედება ჰქონდა მოედანზე. Chelsea-ში თამაშის დროს Mount-ის საგოლე გადაცემების მიმართულებით სოფლიოში ერთ-ერთი გამორჩეული ფეხბურთელი იყო, United-ში კი თითქოს პასების გაკეთება დაავიწყდაო. ამას ის ცემატება, რომ მასთან 5-წლიანი კონტრაქტია დადებული და გარკვეული პუნქტების შესრულების შემთხვევაში Manchester-ელებს Chelsea-სთვის შესაძლოა დამატებით 150 მილიონი ევროს გადახდაც მოუწიოთ, რაც ისედაც პრობლემებში ჩაძირული გუნდისთვის ალბათ ბოლო წვეთი იქნება. მეოთხე ადგილზეა Randal Kolo Muani 95 მილიონი ევრო ტრანსფერი განხორციელდა Eintracht-დან PSG-ში. ამ ფეხბურთელს მოედანზე არაფერი გამოსდის. ფრანგის საშინელ სტატისტიკას ხას უსვამს ის ფაქტი, რომ Randal-ი საშუალოდ გოლს 500 წუთში ერთხელიდანს, რაც საშუალო დონის გუნდის მაჩვენებელიც კი არ არის. თანაც მთავარმა მწვრთნელმა ლუის ენრიკემ მისთვის მოედანზე შესაფერისი პოზიცია ვერ გამონახა, რადგან დემბელე, მბაპე და ბარკოლი ისეთ შედეგებს დებენ, რომ მუანი სათადარიგოსთვის უშანსოდაა განწირული. ცენტრში კოლო მუანი მბაპეს ვერ ჯობია, ხოლო ფლანგებისთვის არც თუ ისე ტექნიკური და სწრაფია კონტინგენტის სხვა წევრებთან შედარებით. როცა ფეხბურთელში თითქმის 100 მილიონ ევრო გაქვს გადახდილი და მას მხოლოდ როტაციისთვის იყენებ, ეს პარი სენჟერმენისნაირი გუნდისთვისაც კი ზედმეტად გადაყრილი თანხაა. ერთადერთი შანსი კოლო მუანის მაშინ მიეცემა, როცა გუნდიდან კილიან ბაპე წავა და თუ კიდევ ვერ შეძლებს, ვერ დაამტკიცებს თავის შესაძლებლობებს, ის გაყიდვისთვის განწირული იქნება. მესამე ადგილზეა სანდრო ტონალი, 64 მილიონი ევრო გადაიხადეს მასში, ტრანსფერი მილანიდან ნიუკასლ იუნაიტედში განხორციელდა. კლუბში საუდური საინვესტიციო ფონდის მისვლის შემდეგ მაქსიმალურად გაიზარდა ადგილობრივი საფეხბურთო ასოციაციის მხრიდან ფინანსების გაკონტროლება. თანაც გუნდმა გასულ წელს მხოლოდ 690 მილიონი გირვანკა სტერლინგი გამოიმუშავა, რაც პრემიერ ლიგის ტოპ კლუბების კვალობაზე ძალიან პატარა თანხაა. ამ ტრანსფერით ტონალი იტალიის ისტორიაში ყველაზე ძვირფასი მოთამაშე გახდა და შეიხები გუნდის აშენებას მის გარშემო აპირებდნენ, რადგან მას ნათელ მომავალს ხედავდნენ. იქამდე მილანში ასპარეზობისას ტონალიმ ჩემპიონთა ლიგაზე 22 საგოლე მომენტი შექმნა და ინგლისში ზუსტად ანალოგიურ შედეგს ელოდებოდნენ. სეზონის დაწყების წინ კი დიდი სკანდალი დატრიალდა, რადგან ტონალი ტოტალიზატორში არალეგალური ფსონების განთავსებაზე იქნა ეჭვმიტანილი, რის გამოც 10 თვიანი დისკვალიფიკაციით დაისაჯა. იტალიელმა ფეხბურთელმა ფსონები 4 მატჩზე განათავსა, 4-ში მისი გუნდი მონაწილეობდა და 4-ში შემთხვევაში 10000 ევრო ჰქონდა დადებული. საფეხბურთო ასოციაციის სადისციპლინო კომიტეტის განცხადებით იტალიელი ფეხბურთელი უფრო სერიოზულ სასჯელს იმან გადაარჩინა, რომ ის მხოლოდ თავისი გუნდების ნიუკასლისა და მილანის გამარჯვებებზე თამაშობდა და შესაბამისად არც სხვა კლუბებთან და არც რომელიმე დაჯგუფებასთან კავშირი არ ჰქონია. საბოლოოდ ნიუკასლს ჩემპიონთა ლიგასთან დაკავშირებული ყველა გეგმა აერია და მომავალ სეზონში მაქსიმუმ ევროპა ლიგაზე იასპარეზონ. ეს ყველაფერი შეიხების ბრალიცაა, რადგან გემბლინგთან დაკავშირებული პრობლემები ტონალის ადრეც ჰქონდა და ეს მათ ვერ გაითვალისწინეს, ისე ბრმადენდნენ. შედეგად სანდროს დისკვალიფიკაციის ვადა 27 აგვისტოს იწურება და გაუხანგრძლივებენ თუ არა მას კონტრაქტს ნიუკასლის ხელმძღვანელები ჯერჯერობით უცნობია. მეორე ადგილზეა მატეუშ ნუნიესი 62 მილიონ ევრო ტრანსფერი ულვერჰემპტონიდან მანჩესტერ სიტიში. ამ ადამიანს თავიდანვე კრიტიკულად უყურებდნენ, რადგან ხალხი ვერ ხვდებოდა თუ რა უნდა მიეცა კიდევ ერთ ცენტრალურ ნახევარმცველს გვარდიოლას გუნდისთვის. სიტუაციას ის სამწვავდა, რომ მასთან ერთად გუნდმა მატეო კოვაჩიჩი შეიძინა, რომელსაც ზუსტად იგივე თვისებები აქვს, რაც ნუნიეს, ოღონდ უფრო მაღალ დონეზე განვითარებული. საჭირო დრო სწორი გადაწყვეტილებების მიღება, ართმევაზე და დაზღვევაზე თამაში, ეს ის კომპონენტებია, რომელსაც გუნდი მატეუშისგან ითხოვდა და მან ეს ვერ დააკმაყოფილა. გვარდიოლას ზებალანსირებული გუნდი ჰყავს შეკრული, რომელსაც ფაქტობრივად არაფერი აკლდა და სათადარიგოთას ამის დიდი სიღრმით გამოირჩევა. ის მის შეკითხვა, რაში სჭირდებოდა გვარდიოლას ისეთი ფეხბურთელი, რომელიც არაფრით აღემატება კლუბში უკვე არსებულ მოთამაშეებს. არაფერში. მატეუშს გარკვეული სათამაშო დრო მიეცა ასეთი კონკურენციის ფონზეც კი, თუმცა ამის მიუხედავად პორტუგალიის ეროვნულ ნაკრებში მაინც არ იძახებენ, რითაც ალბათ ყველაფერია ნათქვამი. პირველ ადგილზე არის Chelsea-ს მთლიანი სატრანსფერო კამპანია 2023-24 წლების სეზონში 467.8 მილიონი ევრო დახარჯეს ლონდონელებმა. ლონდონელები ტოდ ბოელის გუნდში მისვლის შემდეგ უკვე თითქმის ყველა ტრანსფერს არუმატებლად ახორციელებენ. უბრალოდ წარმოიდგინეთ, გუნდმა ბრაიტონიდან ჩამშლელი ნახევარმცველი მოიზეს კაისედო 116 მილიონი ევრო დაიმატა, ხოლო მის შემცვლელმა რომეო ლავიაში 62 მილიონი ევრო დახარჯეს. საბოლოოდ კი ორივე ტრანსფერი წარუმატებელი გამოვიდა. ეს ყველაფერი მაშინ, როცა ორივე ფეხბურთელის ადეკვატური
ჯამური ფასი მხოლოდ 108 მილიონს აღწევდა. ანუ უფრო ნაკლებს ვიდრე მხოლოდ კაისედოში გადაიხადეს. კაისედო იმდენად ცუდა თამაშობს, რომ ზოგჯერ ხუმრობენ, რომ მეტოქე ამ დროს 12 ფეხბურთელითაა გამოსული, ხოლო ლავიამ ტრავმისა და უფორმობის გამო მიმდინარე სეზონში 43 თამაში გამოტოვა. ამასთანავე გუნდს ერთდროულად რამდენიმე ახალგაზრდა ფეხბურთელი დაემატა 20-30 მილიონ ევრომდე ფარგლებში, ოღონდ ისე, რომ ვერავინ მიხვდა თუ რატომ იმსახურებდნენ ისინი ასეთი დონის გუნდში თამაშს. მაგალითისთვის ლესლი უგოჩუკუ, რომელიც საფეხბურთო პორტალ ჰუსკორდის მიხედვით ჩელსის 24 ფეხბურთელია საჭიროების მიხედვით, რაც იმას ნიშნავს, რომ მხოლოდ გუნდის მესამე მეკარეს ასწრებს სარგებლიანობის მიხედვით, არა და მასში 27 მილიონია გადახდილი. რაც შეეხება კრისტოფერ კუნკუს, რომელშიც 60 მილიონი ევრო არ დაინანეს, მანამ სეზონში სამი სხვადასხვა უმძიმესი დაზიანება მიიღო, რის გამოც 38 თამაში გამოტოვა, ანუ ფაქტობრივად მოედანზე არ ყოფილა. სასაცილო კი ამ ყველაფერში ისაა, რომ ჩელსიმ ასეთი ტრავიანობა ექიმის არაკომპეტენტურობას დააბრალა და მარტის თვეში ახალი მკურნალი მოიყვანეს. მოკლედ, ტოდ ბოელის ხელში ჩელსის ამჯერადაც არაფერია შველა და ლურჯების გულშემატკივრებს დამაიმედებელს ვერაფერს გეტყვით, რადგან გვირაბის ბოლოსაც სინათლე არ მოჩანს. ერაკლე, დიდი მადლობა, საინტერესოა მართლაც რატომ არ მოახვედრე ამ რედინგში ჰარი კეინი, რომელიც ბაიერნში კი გადავიდა, მაგრამ როგორც ჩანს ტიტულების მოგებას მაინც ვერ ახერხებს. აი ასეთ იყო 9 მაისის საქმიანი საღამო ჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ. გელოდება თელარა გელანტიას საავტორო გადაცემა წერტილი. ამის 11 საათზე კი BMG TV-ზე ჩვენი ტექნოლოგიური გადაცემა Tech Informi დაიწყება. ხვალინდელ დღეს კი ტრადიციულად საქმიანი დილა დაიწყებს, რომლის დასრულების შემდეგ აუცილებლად უნდა უყუროთ ქალების ნარატივს. ხვალ დღეს მთავარ ამბებს საქმის კურსი გაგაცნობთ, სამუშაო დღეს კი ტრადიციულად საქმიან საღამოში შევაჯავთ. ამ მშვიდობის და დროებით. მომავალ შეხვედრამდე.